წარმატებული გოგონა გვეყვანრება ქართველი, რომელმაც უკვე ჯულიარში ჩააბარა და სტუდენტი გახდა. დაბრუნდით. ჩვენ და ბლუზმენის 4 შაბათის მესამე ბლოკი, რომელსაც მე მთელი კვირა ველოდები და რაღაცა თემა იყო, ყავდა განათლების მინისტრის მოადგილე, რაღაც ისეთ საინტერესო თემა იყო და ვაგრძელებთ უფრო საინტერესო თემით იმ ხრივ, რომ მე მგონი დესანტი შეესია უკვე ჯულიარდის სასწავლებელს ქართველების სახით. Salome Jordania არის ადამიანი, გოგონა, რომელსაც არ ვიცი. ბავშვობიდან თვალს ვადევნებ და ძალიან მიყვარს და ძალიან მიხარია შენი სტუმრობა. ის არის უკვე ასე ვთქვათ, ჩარიცხული, ქვია თუ მიღებული ჯულიარდის სასწავლებელში. უკვე სტუდენტი და მისი პედაგოგი. ნატალია ნაცვლიშვილი, რომელიც მე მგონი პირველი დღიდან და პირველი წუთებიდან არის თქვენი გაზრდილი. მოგესალმებით, მიხარია, რომ ჩვენი სტუმრები ხართ და სალომე, როდის შეიტყვე ამის შესახებ, რომ უკვე სტუდენტი ხარ? აქ ისე რთულად არის საქმე. ამიტომ საჭირო იყო ვიდეო მასალის გაგზავნა, შემდეგ მარტში ერთი თვის წინ ვიყავი გამოცდებზე. მქონდა როგორც სპეციალობის, ასევე თეორიული საგნების გამოცდები, ინგლისური ენის გამოცდები. და ჩავაბარე არაერთ, არამედ ორ უნივერსიტეტში. ჯულიარდში და მენესის სასწავლებელში. მენესის სამწუხაროდ არ არის ეს ცნობილი საქართველოში, მაგრამ ასევე ძალიან პრესტიჟულია. არჩევანი უკვე დამოკიდებულები იმაზე, როგორ შემოგთავაზებენ, რა პირობებში შემოგთავაზებენ იქიდან. მენეს ცნობილი არის, იმიტომ რომ ყველა ქართველი ჯულიარდში აბარებს. საერთოდ იქნება ცნობილი. ჯულიარდში. ესე იგი შენ ახლა მაინც ფიქრის დონეზე ხარ საერთოდ წახვალ. ესე იგი კარგი პირობები სადაც იქნება. კარგი პირობები სადაც ორივე ძალიან კარგი სკოლაა. რას ნიშნავს ამ შემთხვევაში კარგი პირობა? აი რა უნდა შემოგთავაზო? დაფინანსება? დაფინანსება, იქ ცხოვრებასაც და დიდი მნიშვნელობა აქვს, რა ვიცი, ბევრი დეტალებია. ეს ორივე ნიუ-იორკშია, ეს ორივე ნიუ-იორკშია. ანუ ნიუ-იორკი არის შენი შემდეგი საცხოვრებელი ადგილი რაღაცა ამდენიმე რაღაც პერიოდით. ყველა ვარიანტში მიდიხარ ნიუ-იორკში. ეს უკვე სად უკვე ეს უკვე ძალიან დიდი გამარჯვებაა და მე მაგალითად ვისურვებდი რომ ჯულიარდში იყო, იმიტომ რომ რაღაცა მართლა ქართველებმა უკვე კარგად მოიკიდეს იქ ფეხი. ეს ბევრი ქართველია ჩემგანაც. ხო და ძალიან კარგია ესა და მე თვითონ ბევრჯერ მინახია და ყოფილვარ და მომწონს და ყველა კუთხე კურჭული მაქვს იქ დათვალიერებული. კაპიტონ ნატალია, რამდენი წლიდან არის თქვენი მოწაფე? სალომე არის ჩემი მოწაფე 7 წლიდან. პირველ კლასში ჩააბარა და ახლა მე-12 კლასშია ევგენი მიქელაძის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სასწავლებლის. რასაც მე მეცხრეს ვეძახდი მთელი ცხოვრება. ახლა არის სასწავლებელი ცენტრალური. და წელს ამთავრებს სასწავლებელს და განაგრძობს ალბათ ნიუ-იორკში. გააგრძელებს. ისეთი რთულია სალომესთვის, ალბათ რთულია, იმიტომ რომ არ ვიცი, მთელი დინასტია შენს გარშემო მუსიკოსების. ის თან ადვილია, თან ძალიან საპასუხისგებლოა. ძალიან საპასუხისგებლოა, ჯერ ისე ერთი იმდენ ჩასაფრებული ადამიანი ყავს გარშემო. ბებია დედა. კარგი გაგებია, კარგი გაგები თქო და აგონგრე. კარგი გაგები. მაგრამ იცი რა, ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ პირველივე გამოჩენიდან და სულ პატარა იყავი შენ, როდესაც მოგისმინა, იყავი ლაღი. და ეს არი გრძნობოდა. და გარდა იმისა, რომ კონცერტებზე мама ჩემს კონცერტებზე მთელი ბავშვობა დავდივარ, ასევე ყოველ წელს მქონდა სიმფონიური ორკესტრთან ერთად კონცერტი, ასაც მადლობას უხდი ჩვენ დირექტორს გია ქორქაძეს. ეს არის ძალიან დიდი გამოცდილება პიანისტისთვის, ესე მხარში გვედგა. მე ნუ мама ჩემი დირიჟორია და გაწყვეტენოთ ორი წამი, გაწერული ყოფილი ეს ბავში თავიდან, რომ ახლა ჩვენს განწერული ვართ კურიერს უნდა მოუსმინოთ. ესე იგი, მნიშვნელოვან ადგილას გაგვიწყდა აზრი. თირა მე სანამ ხე კიდე ვილაპარაკებთ, მირჩევნია რომ მაინც ჩვენ მაყურებელს წარუდგინოთ სალომე და როიალთან გაუშვა და მოვასმენიოთ, რას შეგვისრულებ? ლისტის ტრანსცენდენტულ ეჭვთ ფა მინორს. ხო. და მე კიდე ვილაპარაკო და მე კიდე დაუკრა. ძალიან Thank you.
Браво, браво, да Саломе. Моди еха. Ну, рагат гавитише. Хо. Ити ра ყველაფერი как. Абсолютурат. Ничи, гониереба, силамазе, асаки. Genebi, masalebi, genebi, imuneba. Ეს არის შენი კარიერის დასაწყისისთვის ძალიან ბევრი რამ. Ეხა ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი და მე მირჩევნია რომ შენ კიდევ ერთი ნაწარმოები შეასრულო. Და მე ერთ კითხვას დაგისვა. შევასრულებ შოპენის ნოქტურნს. Დიდი სიამოვნები. Ეს შეგდროა, რომ მასწავლებელს ვაკვირდები და არ ხელავდებო სიამოვნებას. როგორ არ ხელავდები? არ ხელავდები. როგორ შეტყობავდო ხარა? მასწავლებლებიც არსებობენ. ვეტერანი ვარ. Браво. Не, чем мокрет? Браво, браво, браво. Да махне. Я это сиямонеба. Чем мокрет твит? Эх, мне хоть что-то шехом. Хо, хо намецадиневе харо. Хо, рагаца, а ведь эх, дгэс вар эсет ган. Гонео рагаца гансхвоебули ико, схвоебисган, ведь садре рагац, рагаца исетяк, рац ме ар вици. Схвоанебули. Ара, ме ар вици. Хо, монкалит. Рагаца, рагаца исай, мара вер хтеби, раткомда ра. Ити ра китхва мак, да ра ма интересепс. Но Батони Вахтанги, Папуа, Жордания, дирижеры, Георгий, Жордания, дирижеры. Как ты мне это сурвили, ром, с дирижером курсы цай хоик? Интересы диди макс, макам, джера мазай, а мы пикри, а вот. Арги, ай, ицца. Коньяром, мы чем спероши. Так, иде, ицци, ра, ари сао цреба. Схочерс, папу, чем салия нухава, дару, цливс пианисты, да, гой бата. Эге, царис. Да, агер, Георгий, зиси, киткен, да, Бабошени ძალიან ძნელად გაიქცა საბჭოთა კავშირიდან. Да,
სამაგიერო ჩენ ახლა ესე წნარად მედიხარ მარჩეულებრივ ქვეყანაში სასწავლებლად. ძალიან დიდი მადლობა, დრო ძალიან გაგვეპარა და გაგვეკცა. აი, ბოლოს დავამატებ, რომ 13 ივნისს მაქვს კონცერტი ჯანსუღკახეთის სახელობის სამუსიკო ცენტრში. თბილისის სიმფონიური ორკესტრთან ერთად მამაჩემი დირიჟორებს გიორგი ჟორდანია. შევასრულებ ჩაიკოვსკის პირველ კონცერტს და რაველის სონ მაჟორულ კონცერტს. ჩვენ შენთანა ვართ, ჩვენ შენთანა ვართ. ძალიან დიდი მადლობა. ვამაყობ შენი, ალბათ, ჩვენ გავდივართ ახალ რეკლამაზე. მეოთხე ბლოკი იქნება აბსოლუტურად ექსპერიმენტებით.